ვილნიუსის სამიტის გზავნილი ძალიან მკაფიოა, კარი ფართოდ, ღიაა საქართველოსთვის და უკრაინისთვის. ის რაც არ შეცვლილა არის, რომ მოკავშირეებს სურთ საქართველო გახდეს ნატო-ს წევრი. ამის შესახებ ვილნიუსის სამიტის შედეგების შეფასებისას კელი დეგნანმა განაცხადა. ამერიკის ელჩის თქმით, საქართველოს უნდა ჰქონდეს როგორც სამხედრო შესაძლებლობები, ისე პოლიტიკური, დემოკრატიული სტაბილურობა და ინსტიტუტები ნატო-ს მაგიდასთან დასაჯდომად. არ შეცვლილა გადაწყვეტილება ნატო-ს ღია კართან დაკავშირებით და ყველა მოკავშირე, განსაკუთრებით შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს რეფორმების გასატარებლად, აცხადებს დეგნანი. Message from Vilnius, the Vilnius summit. Vilnius's summit is გზავნილი ძალიან მკაფიოა, კარი ფართოდ, ღია საქართველოსთვის და უკრაინისთვის. ის რაც არ შეცვლილა არის ის, რომ მოკავშირეებს სურთ, რომ საქართველო გახდეს ნატო-ს წევრი. ნაბიჯები, რომელიც საქართველომ უნდა გადადგას, რომ შევიდეს ამ კარში, გარკვეული პერიოდის განმავლობაში ნათელი იყო. საქართველოს ხელშია განახორციელოს საჭირო რეფორმები, რაც გადამწყვეტია. ეს არის იგივე რეფორმები, რაც აუცილებელია ევროკავშირის წევრობისთვის. ეს არის მართლმსაჯულების რეფორმა, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება, რომ საქართველოს ჰქონდეს როგორც სამხედრო შესაძლებლობები, ასევე პოლიტიკური და დემოკრატიული სტაბილურობა და ინსტიტუტები ნატო-ს მაგიდასთან დასაჯდომად. ეს არ შეცვლილა და ყველა მოკავშირე, განსაკუთრებით შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ამ რეფორმების გატარების მცდელობაში. ჩვენ უბრალოდ გჭირდება დავინახოთ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური ნება, რომ განახორციელოს ის რეფორმები, რაც აუცილებელია. მაგრამ კაფიო გზავნილი ვილნიუსიდან არის ის, რომ კარი საქართველოსთვის ღიაა და მოკავშირეებს სურთ, რომ საქართველო იყოს წევრი. ვფიქრობ, საგარეო საქმეთა მინისტრმა დარჩიაშვილმა ძალიან კარგად იმუშავა საქართველოს წარდგენით. ეს სამიტი ამ საკითხზე არ იყო ორიენტირებული. ცხადია, რუსეთის ომი უკრაინაში სამიტის მთავარი თემა იყო. და ის, რაც იქ ნახეთ, იყო მოკავშირეთა მიერ კიდევ ერთხელ განახლებული ერთობა, ხელახალი ვალდებულება უკრაინის მხარდაჭერის, საქართველოს მოლდოვის მხარდაჭერისთვის, სუვერენული ერების უფლების მხარდაჭერისთვის აირჩიონ საკუთარი ალიანსები, საკუთარი წევრობა. ეს არის ფუნდამენტური და ეს არის ძირითადად ის რის წართმევასაც ცდილობს რუსეთი ისეთი ქვეყნებისგან, როგორიცაა საქართველო და უკრაინა. მოკავშირეებმა მკაფიოდ განაცხადეს, რომ ეს მიუღებელია. ყველა სუვერენულ ერს უნდა შეეძლოს საკუთარი ტერიტორიული მთლიანობის დაცვა და უნდა შეეძლოს საკუთარი უსაფრთხოების ალიანსების არჩევა. საქართველო მაირჩია გახდეს ნატო-ს წევრი და ნატო მიესალმება საქართველოს როგორც წევრს, როგორც კი საქართველო განახორციელებს რეფორმებს, რაც მას სჭირდება.